ეს გადაწყვეტილება, ეს პოლიტიკა, რაზეც პირველ რიგში პასუხსაგებს დღევანდელი ხელისუფლება, ღარიბაშვილის მთავრობა და მათი დეფაქტო მმართველი ივანიშვილი, მათ დაუჯდებათ პოლიტიკურად ძალიან ძვირი, მაგრამ სამწუხაროდ ქვეყანასაც დაუჯდება საკმაოდ ძვირი ამ პოლიტიკური კულტურის დანერგვა. დღეს რა ჩვენ ვიხილეთ, არ არის მართმსაჯულების ზეიმი, ეს არის მართმსაჯულების სირცხვი. ამას მართმსაჯულებასთან საერთოდ არანაირი კავშირი არ აქვს, ეს არის ამას მარტივ ქართულ ენაზე ქვია შურისძიება და ივანიშვილი შურსიძიებს მერაბიშვილზე. ამას არანაირი კავშირი არ აქვს, ისე ვიმეორებ, მართმსაჯულებასთან. როდესაც მერაბიშვილს ასამართლებენ რაღაც ბინის რემონტზე, ეს უბრალოდ სირცხვილია. სამწუხაროდ ქუთაისის სასამართლომ და მოსამართლემ ვერ გაუძლო ხელისუფლების ამ წნეხს და დღევანდელი ეს განაჩენი იყო ერთგვარი ხარკი, რომელიც მოსამართლემ გადაუხადა ხელისუფლების ზეწოლას და აი ამ რეჟიმს, ბიძინა ივანიშვილის რეჟიმს, შეიძლება ითქვას. სასამართლომ თქვა, რომ ეს არ არის პოლიტიკური დევნა, ეს იყო კონკრეტული დანაშაულებრივი სქემა და ეს გადაწყვეტილებაც იმის მადასტურებელია, რომ დამოუკიდებლობის პროცესში მყოფი დამოუკიდებლად მოქმედი სასამართლო იღებს გადაწყვეტილებას, თორე ეს რომ ყოფილიყო სხვა დრო და სხვა პერიოდი, ამ ტიპის ქმედებებზე ძალიან კარგად მახსოვს რა მასშტაბის სანქციები იყო გამოყენებული. მე ვშიშობ, რომ ეს რო ყოფილიყო სააკაშვილის შიშობ ვანო მერაბიშვილისთვის, არა ქვეყნისთვის, ეს ყოფილიყო სააკაშვილის დროინდელი სასამართლო სასჯელი იქნებოდა გაცილებით უფრო მძიმე, იმიტომ რომ გაცილებით უფრო სუბუქი დანაშაულების გულისთვის ადამიანები 30 და უფრო მეტ ვადიან საჯელებს ეხდიდნენ საქართველოს ციხეებში. ზოგადად მე ვიტყოდი, რომ თვითონ რაც შეეხება პროცედურულ დარღვევებს და იმას, ქონდა თუ არა საშუალება მხარეებს, რომ თავიანთი არგუმენტები წარმოედგინათ და ასევე დაცვის მხარეს ქონდა თუ არა საშუალება, რომ დაეცვა ბატონ მერაბიშვილი, ხლა ამასთან დაკავშირებით არანაირ დარღვევას ადგილი არ ქონია და პროცედურულად აბსოლუტურად ყველაფერი არის გამართული. ქუთაისის საქალაქო სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილების შეფასება იმ კუთხით, რომ ეს გადაწყვეტილება კანონიერია თუ არ არის კანონიერი, მე ვფიქრობ შეუძლებელია და არ იქნება სწორი ჩემი მხრიდან და არც ალბათ სხვა იურისტების მხრიდან ეხლა ამ გადაწყვეტილების შეფასება ასე ზოგადი ინფორმაციის საფუძველზე. საქმე არის უამრავ ტომიანი და ამ საქმის ანალიზია საჭირო იმისთვის, მასალების ანალიზია საჭირო იმისთვის, რომ იურისტმა შეფასება გააკეთა.